სულ ცოტა ხნის წინ გიორგი კვირიკაშვილმა საზოგადოებას ამბროლაურის, ონის, ლენტეხის, მესტიისა და ცაგერის მუნიციპალიტეტების მაჟორიტარობის კანდიდატად გოჩა ენუქიძე წარუდგინა. პრემიერ-მინისტრმა შეკრებილებს მიმართა და ხელისუფლების სამომავლო გეგმებზეც ისაუბრა. ქართულმა ოცნებამ მაჟორიტარების კანდიდატები ქვემო ქართლში, სამცხე-ჯავახეთში, იმერეთში, კახეთში, გურიაში, მცხეთა-მთიანეთში, შიდა ქართლში უკვე წარადგინა. მობრძანებისთვის. მინდა ასე მახარებს და მაძლიერებს თქვენთან ყოფნა, რადგან თქვენ ის ხალხი ხართ, ვინც მუდამ ქმნიდა და აშენებდა, ვინც ყოველთვის შვიდი რუდუნებით ემსახურებოდა სამშობლოს. სწორედ სამშობლოს გასაჭირმა გაგვაერთიანა 2012 წელს, როდესაც ქუდზე კაცი გამოვიდა და დავამტკიცეთ, რომ ქვეყნის მართვა და შენება რეპრესიების, ტერორის, ადამიანების დამცირების და შიშის გარეშე არის შესაძლებელი. პირობას ვდებთ, რომ თითოეული სიტყვა აქ ნათქვამი აუცილებლად შესრულდება, მაგრამ ამისთვის, ჩემო მეგობრებო, ჩვენ გვჭირდება ერთად დგომა, ჩვენ გვჭირდება ის, რომ გადავნახოთ გათითო კაცების გამოწვევა ჩვენი ქვეყნისთვის, დავდგეთ ერთად იმისათვის, რომ აი ამ მშვენიერმა ბავშვებმა მართლაც ის უნთქონ უკეთესი ჰაერი, ნახონ უკეთესი გაფერადებული და აგუგუნებული საქართველო.